რაც დავბიდი, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავიწყოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი პანერი აქვს ძალიან. პოვნი მაშინ გადაცემიდან. გამარჯობა, ეს არის ვაშა გადაცემა. თენგიზ გოგოტიშვილის სპეციალური პოდკასტი დღეს. გვიყურეთ, მოგვიწონეთ და გამოგვიწერეთ ყველა პლატფორმაზე: YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. ბორისმა ჩაიჭვა. გეტყვით, მერე ამაშია ჩვენ ძალაო, მაგრამ ბოლოს ყველა მიხვდება, რომ ჩაიჭვა. საბოლოოდ ასე ან დაახლოებით ასე აღწერენ მისი უფრო აზრზე მოსული და ცოტა ინფორმირებული მონები საკონსტიტუციო სასამართლოდ წოდებული შაპიტოს მომავალ დადგენილებას, აი სამი პარტიის აკრძალვაზე. ხო, დაბერდა ალბათ, 70-ს მიუკაკუნა მერე დაამატებენ. ხო, აი აკრძალა პარტიები და რა? მერე ერთმანეთს კითხავენ. და ახლა მე თქვენ გეკითხებით და რა? ვეკითხები ამ შაპიტოს იდეის ავტორებს, სცენარისტებს, რეჟისორებს, გამხმოვანებლებს, მთავარი და მეორეხარისხოვანი როლების შემსრულებლებს. და რაც მთავარია, სეირის მაყურებლებს, რომლებიც ახლა უკვე საერთოდ არაფრით განსხვავდებით ნახირისგან. ხო მაგრად გიხაროდათ. ხო უკარით ტაში. ხო იძახეთ, აი ეგღა დარჩა ბორიას მოსაგვარებელი და მერე ნახე რეები იქნასო. არჩევნების შემდეგ ნაციონალურმა მოძრაობამ მკაცრად აგებს პასუხს ყველა იმ დანაშაულისთვის, რომელიც მან ორი ათწლეულის მანძილზე ქართულ სახელმწიფოს და ქართული ხალხის წინააღმდეგ ჩაიდინა. ჯერ მივესალმოთ ჭეშმარიტ მამულიშვილს, რომელიც ყველგან და ყოველთვის იქ დგას, სადაც ჩვენს სამშობლოს და ჩვენს ხალხს სჭირდება. მივესალმოთ ქართული ოცნების დამფუძნებელს, ბატონ ბიძინა ივანიშვილს. პირველი მოვითხოვოთ ამა თუ იმ პარტიის საქმიანობის აკრძალვა. მეორე მოვითხოვოთ ამა თუ იმ პარტიის სახელით წარუმადგენლობით ორგანოებში არჩეული პირებისთვის მანდატის შეწყვეტა. მესამე მოვითხოვოთ ცალკეული ინდივიდების პოლიტიკური საქმიანობის შეზღუდვა. რამდენი თვე უსმინეთ იმ საპარლამენტო კომისიად წოდებულ ცირკს, რომელმაც თავისი ნაბჟუტურები მგონი 470 გვერდიან წიგნად შეკრა და საკონსტიტუციო სასამართლოს გაუგზავნა. ახალი რა გაიგეთ? მიშა ცუდია, ეგ ხო ისედაც იცოდით. ომი საქართველომ დაიწყო, მაგას ხომ 2008 წლიდან გეუბნებიან რუსები. ბოდიში უნდა მოუხადოთ ქართველების მკვლელებს, მაგასაც ხომ გეუბნებოდნენ აქამდე. აბა მაშინ რა გაიგეთ? ახლა აუკრძალავთ მთელს ოპოზიციას და არავის, ვინც თავს ოპოზიციონერად მიიჩნევს, აღარ ექნება არათუ პოლიტიკაში ყოფნის, არათუ პარტიის წევრობის, არათუ სადმე არჩევის, არამედ ბანკში ანგარიშის გახსნის ან მართვის მოწმობის აღების უფლება. ამას ხომ გეუბნებოდნენ და ხო გიხაროდათ, ხო იფხანდით გულს. ახლა რას იფხანს? როცა გითხრეს, რომ სამ პარტიას აკრძალავენ, მაგრამ დანარჩენს აღარ იზამენ, რომ იმავე ადამიანებს შეიძლება სხვა სახელი დაერქვან და ისევ პარტია ჩამოაყალიბონ. ესენი კი ამას თვითონ არ იზამენ, იმიტომ რომ პარტიების არსებობას ბორიასტანში, როგორც რუსეთის ერთ-ერთ ოლქში აზრი აღარ აქვს. მაგრამ თქვენ ამით რა ხერი? თქვენ გულთან ერთად რას იფხანთ? მიგრეკეს, თქვენი ბოლო კაპიკებით გამდიდრებული მონები ვითომ სადღაც აგარჩევინეს, ტაში გაკვრევინეს და უფასო ბატიბუტიც კი არ გაჭამეს. მერე თვეობით დაგვსვეს ტელევიზორთან იმედით, რომ ახლა აშენდებით შავი დედლებივით. თორემ თქვენი ნებით აბა რა გაყურებინებდათ აი ამას სიფათებს და ამდენი ხანი. და ბატიბუტი ხო არ გაჭამეს, მაგრამ მაინც უფასოდ გაჭამეს და მაგრად გაჭამეს. აი ამაზე მინდა ჩამოგიგდოთ სიტყვა. ერთი თხოვნა შემისრულეთ. საკონსტიტუციო სასამართლოდ წოდებული შაპიტო ბორიას ბრძანებას რო შეასრულებს და იმ სამ პარტიას აკრძალავს, ჩადით თქვენი უბნის მაღაზიაში და იკითხეთ, ნისიების რვეულიდან ვინმემ თუ ამოშელა თქვენი სახელი. ლუდის, სიგარეტის ყველის, რა ვიცი, კიდევ რის ფული გაქვთ გადაუხდელი უკვე თვეებია. აი მაგ ყველაფრის ვალი თუ გაგიოქმეს. ნაციონალურ მოძრაობას რომ პარტია აღარ ქვია, ახალს რომ პარტია აღარ ქვია, ამ ყველაფრის შემდეგ ამ ყველაფრით რამე გაგიაფდათ? საჭმელი, სასმელი, ბენზინი გაგიაფდათ? გაზზეა თქვენი. გაზი გაგიაფდათ? კომუნალურები გაგინახევრდათ მაინც? ცოტაც არ მოაკვლევებთ. საზოგადოებრივი ტრანსპორტი? ხელფასი თუ მოგემატათ? და დედა თქვენს პენსია გაეზარდა? თქვენ შვილს სკოლის სასადილო უფასო გაუხდა? აი ისინი რომ პარტიები თითქოს აღარ არიან, ანუ ნომერი აღარ აქვთ საარჩევნო, ოცნებას კი ისევ პარტია ქვია, ხალხის ძალას პარტია ქვია. თქვენი მზე ამით უფრო თბილად ანათებს და ბალახი უფრო მწვანეა? ქალებში მეტი მოწონებით სარგებლობს? კაი, თქვენმა ცოლმა კბილები სამკურნალოდ მისვლა შეძლო და წნევა დაგირეგულირდათ? მაშინ ამიხსენით რა გიხარიათ, ან რა გიხაროდათ, რას ელოდით საერთოდ? ის მწამებლები მოგცილდებიან, ხო? აი იმ 9 წელს არ ვაპატიებ, ჩემი ძმაც რო იყოს. და ეს მწვემლები 13 წელია გოგოს და ბიჭს, ქალსა და კაცს ერთნაირად რო ამტვრევენ წელში და ციხეში ყრიან, ამას პატიობ? ოღონდ ნაცი არ ერქვას და ეძინა ერასიაც, ხო? განათლების მინისტრად რომ ნაცთა ნაცი ყავს, გივი მიქანაძე პატიობ, ხო? ადეიშვილის მოადგილე. ხო, აი ძებნილი ადეიშვილის. ნაცების საქმეების საპარლამენტო კომისიაში რომ ნაცებისთვის კონსტიტუციის დამწერი, მერე ამისთვის ელჩობით დაჯილდოებული შარმანაშვილი გიზის, მაგასაც პატიობ? ნაცებისგან გადმოყოლილი კი არა და ნანაცარი, ნაკაცარი და ახლა სამჯერ უფრო გაფუყული, გაყიდული მეკრთამე და მონამოსამართლეები რომ გიზის ყველა სასამართლოში, ყაბულს ხარ? ხარ, სანამ შენ არ მოხვდები მათ ხელში. და არ მოხვდები? ღარიბაშვილსაც ასე ეგონა, ბურჭულაძესაც, ლილუაშვილსაც, ფარცხალაძე-რომანოვსაც, ქარსელაძესაც და ბევრს. იქამდე ბერიასაც ასე ეგონა, ეჟოვსაც, იაგოდასაც. უბრალოდ მათი სისტემა კი არ იყო, ისინი იყვნენ სისტემა. და გითხრა მერე როგორ დაამთავრეს. და რა აზრი აქვს? ეჟოვსა და იაგოდაზე რომ არ იფიქრო, იმ ხალხზე იფიქრე სცენაზე რომ იდგნენ აი ამ მომენტში, როცა ბორია ივანიშვილი ოპოზიციის საკრძალვით ჰპირდებოდა ქვეყნის აყვავებას. ხო, მართლა ბორია არ მდგარა მაგ სცენაზე, არც ერთ კადრში არ გამოჩენილა, საღაც იყო შემძვრალი დაჯავშნულ სტუდიაში. შენ იმ ბედნიერ მონებს დააკვირდი, პირველები რომ დგანა და პირველებს რომ ევალება ტაშის დაკვრა. ამას სიკვდილი, იმას ჯამუხჭობა. ამას გაუმართლა რომ ტყვია გულს აცდა, თორემ იმის ხელით უკვე მკვდარი იყო. ამას ბორია სასჯელი კიდევ წინ აქვს, თორემ გაფუჭებით უკვე გააფუჭა კაცურად. ესენი გაწირა, ამათ ვერ გადაერჩინეს თავი და შენ რის იმედი გაქვს? და ამათგან თუნდაც ასობით მილიონის ამოღების შემდეგ გონია შენ შვება მოგეცემა? ისევ ის ამოიღებს იმ ფულს, ვინც ამდენის მოპარვის საშუალება მისცა და შენ? შენ ისევ უფასო სანახაობა. და ფიქრი, ვინ დაურეკა გახარიას მიუნხენში? ვინ რით დააშანტაჟა, რომ სამი პარტიის გამოცხადების ლამის წინა დღეს ასწია ხელებიცა და ფეხებიც მე შევდივარ პარლამენტშიო. რაც შეეხება გახარიას, ხო, რომ ეთქვათ უარი მათ საპარლამენტო მანდატების სარგებლობაზე, ან თუნდაც ის მდგომარეობა რომ შეენარჩუნებინათ, რაც მანამდე იყო, როდესაც თან იყვნენ შემოსული და თან არა, ამ შემთხვევაში ეს პარტია აუცილებლად იქნებოდა ამ სარჩელის შემადგენელი ნაწილი. კაი, თვალთხარიამ გადმოფინა თეთრი დროშა და მიეცა უფლება ერქვას პარტია. ოღონდ, თუ გინდა ერთად ვიფიქროთ როდემდე. მე მგონი იქამდე სანამ სამკუთხედი რუსი ერთ ორ სხვა ყოფილ პრემიერს არ მოილევს კიდე, ანუ ბოლომდე არ დაუთulis მოპარულს და არ ჩაატანინებს მოთხოვნილს მათაც და მათ გუნდებსაც. იქამდე სისტემაც გადატვირთულია, არც გამომძიებელი ამდენი, არც პროკურორი, აღარც ადგილია ციხეში. და რაც მთავარია, ახლა შენაერების ყურადღების გაფანტვა არ ღირს. ნაბიჯ-ნაბიჯ მოგიგდებენ, სახელ-სახელ დაგაგმობინებენ. ნახე როგორ ვებრძვით კორუფციას. გეგონება ის სისხლიანი და ქრთამიანი 13 წელი შენ იპარე მილიონები და არა მაგათ. გახარიას დრო აუცილებლად ადგება. გახარიას ამბავს აუცილებლად გაჭმევენ. ბორკილები ჩამოათრევენ გერმანიიდან თუ არა, მაგას ვნახავთ ერთად. მაგრამ ჟანრის კანონი ამტკიცებს, რომ აუცილებლად მიადგებიან. იმ დროისთვის უკვე ეყოლებათ გამოძერწილი კამფეტი ნაირ-ნაირი ფეკალიისგან. აგერ პარტიას არქმევენ ვიღაც მამალ რუსებს, ვისაც ახლა ჩაიყენებენ ევროკავშირსა და ნატოზე უარის თქმის ფორმალურ მიზეზად. აი ამათ მოითხოვეს, ჩვენ კი არაო. როგორც ოდესღაც ხალხის ზალა, რომელსაც თავის დროზე რუსული კანონის ფორმალური შემოტანა შეტენეს. აი ამათ დაარქმევენ ოპოზიციას, ამათ გაუმზადებენ თითო-თითო პატარა ფრაქციას მომავალ პარლამენტებსა და საკრებულოებში. რაკი ამათ თავიანთი ადგილი ეცოდინებათ. პარლამენტის დარბაზში მარცხნივ. და როლს კარგად მოერგებიან. სამაგიეროდ არც ხმების შოვნაში გამოუვათ ოფლი და არც შიმშილით არ გაწყდებიან. დღევანდელი ოპოზიციისგან განსხვავებით. შენ კი დაჯექი და ითვალე როგორ გასწორდები უბნის მაღაზიის გამყიდველთან. რას მოიკლებ შემდეგ თვეში? სიგარეტს? ლუდს? შვილის ტელეფონის ფულს არ გადაიხდი? ხო მართლა ის ლელოც რომ გააუქმეს, მევახშეების პარტიაო რომ გეუნებოდნენ ამდენი წელი. მაგით ბანკის სესხი შეგიმცირდა? პროცენტი არ დაგიკლეს? და ძირსაც არაფერი დაეტყო კაცო. ხო და რა გიხარია? აი შენ კონკრეტულად რა გიხარია? მაგ პარტიას ბორია ისედაც არ უშვებდა არც პარლამენტში, არც საკრებულოებში. მაშინაც კი, როცა ნომერი ჰქონდა ჯერ კიდევ, მრგვალი ბეჭედი, საბანკო ანგარიში, რა ვიცი, მინუსებში თუ პლუსებში და ოფისი. მაგრამ ეს ყველაფერი რომ აღარ აქვთ, იმათთვის მაინც არაფერი არ შეცვლილა. და შენთვის? და გითხრა როდი შეიცვლება? მართლა როდი შეიცვლება? როდის გაგიიაფდება ბანკის სესხი? როდის დაიწყებ ნისიების ვალების გასტუმრებას? როდის გაავსებ მანქანის აწვავის ავსს თუ ბალონს ისე რომ სახლში არ გეჩხუბონ? როდის ეტყვი ძმაკაცებს დღეს მე გპატიჟებ ძმებო? როდის ჩაუსვამ შენ ცოლს კბილებს? როდის შეგიმცირდება კომუნალური გადასახადი? როდის მოგემატება ხელფასი შენ და პენსია დედაშენს? აი გითხრა. როცა მიხვდები რომ გაჭამეს. როცა მაგ ძღ-ის გემოს იგრძნობ. და როცა ეტყვი იმას, ვინც 13 წელია მარტო მაგის ჭამასა და ტერორში გაცხოვრებს. მორჩა. მე მეყო კი არა, შენ გეყო. ახლა ზოგი რუსეთში, ზოგიც ციხეში. ეს იყო ვაშა გადაცემის სპეციალური გამოშვება თენგიზ გოგოტიშვილთან. გვიყურეთ, მოგვიწონეთ და გამოგვიწერეთ ნებისმიერ პლატფორმაზე. YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. რაც დავბიდით, იმაზე ვაკეთებთ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავალოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. სიაპოვნებაში გადაცემა და.